ჩვენ, როგორც მასწავლებლები, მუდმივად ვეძებთ ახალ შესაძლებლობებს ჩვენი მოსწავლეებისთვის. გვინდა რომ მათ გააცნობიერონ, რა ძალა აქვს საკუთარ იდეებს და როგორ შეუძლიათ ქვეყნის განვითარებაში რეალური წვლილი შეიტანონ. სწორედ ამიტომ ახალგაზრდული ინიციატივების ფორუმი ეკონომიკური თავისუფლება დიდებული საქართველოსთვის არის ის შანსი, რაც ხელიდან არ უნდა გავუშვათ. აბსოლუტურად. ეს არ არის უბრალოდ ლექციები და განხილვები. ეს არის პრაქტიკული გამოცდილება. მოსწავლეები არა მხოლოდ გაიღრმავებენ ცოდნას ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორიცაა ეკონომიკური თავისუფლება, საკუთრების უფლებები თუ კორუფციის შემცირება, არამედ შეიმუშავებენ კონკრეტულ საკანონმდებლო წინადადებებს. წარმოიდგინეთ რა მოტივაციაა, როცა ხვდები, რომ შენს მიერ შექმნილ ინიციატივას შეიძლება რეალური გავლენა ჰქონდეს. გარდა ამისა, პროექტი ავითარებს კრიტიკულ აზროვნებას, კვლევის ანალიზისა და დებატების უნარებს. ეს ის უნარებია, რომელიც მათ მომავალში ნებისმიერ პროფესიაში გამოადგებათ. ისინი შეხვდებიან ექსპერტებს, თანატოლებს, შექმნიან ახალ კავშირებს, რაც მათ სამოქალაქო პოზიციას უფრო მყარსა და აქტიურს გახდის. ამ ფორუმში მონაწილეობა მოსწავლეებისთვის არა მხოლოდ საგანმანათლებლო, არამედ ღირებულებითი გამოცდილებაა. ჩვენი ვალია ვურჩიოთ მათ ჩაერთონ ისეთ პროექტებში, რომლებიც მათ ლიდერებად ჩამოყალიბებაში დაეხმარება, საზოგადოებაზე პასუხისმგებლობის გრძნობას გაუღვივებს და აჩვენებს, რომ მათ ხმას ნამდვილად აქვს ძალა.